მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა, თავის ორქიდეებთან ერთად და ეს მორიგი ვიდეო YouTube-ზე ორქიდეების შესახებ. დღეს მინდა თქვენი ყურადღება კიდევ ერთხელ მივაპყრო ბუნებრივი ორქიდეებს და ბუნებრივია ის, რაც მათ შორის ყვავილებთან ერთად ხიბლავს, ეს არის ორქიდეის ფოთოლი, კომპონენტი, რომელიც აქტიურად ღებულობს ფოტოსინთეზის პროცესში მონაწილეობას და ფოთლის ჯანმრთელობაზე არსებითად არის დამოკიდებული თავად მცენარის ჯანმრთელობა. როგორია ორქიდეის ფოთოლი? ეხლა მე საუბარი მაქვს ფალენოფსისებზე, როგორც წესი წაგრძელებული, ანუ ოდნავ მომრგვალებული, მყარი, სხვადასხვა სისქის შეიძლება იყოს, ერთგვაროვანი და რიგ შემთხვევაში საკმაოდ ზრიალა და სლიკინა და ხანდახან რჩება ხოლმე შთაბეჭდილება, რომ ხელოვნურიც კია ეს ფოთოლი იმდენად არაბუნებრივად ლამაზი და ესეთი პლასტმასივით არის, მაგრამ ეს არის ბუნებრივი, როდესაც ორქიდეა ჯანმრთელი, ის ტოვებს ესეთ უცნაურ შთაბეჭდილებას. ანუ ფოთოლი თითქმის სლიკინა, შეიძლება ოდნავ მასზე შეიმჩნეოთ ეს ღარები და როგორც წესი დაცქვეტილი და მყარი. ახლა ხელის შეხებაზე თქვენ ხედავთ, თუ როგორი მყარია ჩემი ორქიდეების ფოთლების უმეტესობა, თუმცა ზოგიერთი ფოთოლი ასეთი სიმყარით არ გამოირჩევა, რადგან არსებობს სხვადასხვა რისკები ფოთლების შემთხვევაში. და ორი ხაზი მინდა განმასხვაო ფოთლების დაავადებებში და დაზიანებებში. ერთი არის მექანიკური დაზიანება, რომელზეც დღეს მინდა ვისაუბრო, ხოლო მეორე, ესე რომ ვთქვათ, არამექანიკური, ანუ ბაქტერიული, ვირუსული და მათ შორის პარაზიტულიც. დღეს, როგორც გითხარით, მინდა მექანიკურ დაზიანებებზე ვისაუბრო. ანუ ეს არის დაზიანება, რომელიც, ესე რომ ვთქვათ, არაგადამდები ტიპის არის და შეიძლება რაღაც გარკვეულ შემთხვევებთან იყოს კავშირში. ერთ-ერთი არის, როგორ გითხრათ, და მოვლიდან გამომდინარე, მოვლის პირობებიდან გამომდინარე, ანუ მაშინ, როდესაც დარღვეულია სინათლის, მორწყვისა და ტემპერატურული რეჟიმები. სხვადასხვანაირად რეაგირებენ სხვადასხვა ორქიდეების ფოთლები, მათ შორის ფალენოფსისის ფოთლებიც ამ რეჟიმების დარღვევას. და მე მინდა შემდეგი ფრაგმენტი წარმოგიდგინოთ, თუ როგორ შემომერღვა სრულიად შემთხვევით მოვლის, ანუ მორწყვის პირობები და რა რეაქცია ჰქონდა ერთ-ერთი ჩემი ორქიდეის ფოთოლს. ყველა აქვს ფალენოფსისი, მეტნაკლებად ერთნაირი სახეობის, და ეს არის ფალენოფსისი ბიგლიპი, რომელმაც რაღაცნაირად პრეტენზია განაცხადა და მართალიც იყო, რადგან მე მისი ინდივიდუალიზმი დავარღვია. მეგობრებო, ყველა ორქიდეას ასე თუ ისე ინდივიდუალური მიდგომა სჭირდება და ეს დამიმტკიცა ჩემმა ფალენოფსისმა. და შემდეგ ფრაგმენტში თქვენ ნახავთ, როგორ მანერვიულა ჩემმა ლამაზმა ყვავილმა. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ერთი და იგივე მოვლის პირობებში აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული შედეგები, როდესაც საუბარია ორქიდეის ფოთოლზე. ეს ორქიდეები პერიოდულად გამაქვს ხოლმე აივანზე და იქ ვრწყავ ყვებავებით თუ დანამატებით. ეხლაც მქონდა, მაგრამ მაშინ, როცა სხვა დანარჩენებმა ესეთი დამატებითი ფოთლები წამოიღეს, ხედავთ ეხლა თქვენ რა მდგომარეობაშია ეს ფოთლები. აი კიდევ მაგალითად, ეს რეაბილიტირებულია, მართალია მზეა, მაგრამ მაქვს ფარდა და გაფანტულია ეს მზის სხივები, ესე რომ ვთქვათ, პარნიკის ეფექტი აქვს. აი ესეც ახალი ფოთოლია, მეცდებით დაგანახოთ. მაშინ, როცა სხვა ორქიდეებმა დაცქვიტეს ფოთლები და გამოიღეს დამატებითი ფოთლები, ამ ჩემმა ერთ-ერთმა ორქიდეამ მაჩვენა სასწაული, დაიწყო გაფუჭება. და მე ახლა მინდა წარმოგიდგინოთ, რას ნიშნავს, როდესაც ორქიდეის ფოთოლი ზიანდება, იხარშება ზედმეტი მორწყვით და მსგავსივე ეფექტი აქვს, როდესაც ორქიდეას აკლია წყალი. მაშინ, როდესაც ორქიდეის აღდგენა სჭირდება თვეები, მის გაფუჭებას, დაავადებას სჭირდება ალბათ, რა ვიცი, წამები. ძალიან გულდასაწყვეტია ეს ამბავი, ასე რომ ეს არის მცენარე, სხვა მცენარეებიც, რა თქმა უნდა, მოითხოვენ ყურადღებას, მაგრამ ეს არის მცენარე, რომელიც განსაკუთრებულ მოპყრობასა და ყურადღებას მოითხოვს. შეცდომა შეიძლება სამწუხარო და საბედისწერო აღმოჩნდეს. ესე რომ, თუ ფოთლები კარგ მდგომარეობაშია, ესე იგი ორქიდეა
კარგად არის. Ну, რა თქმა უნდა, მთლიანად უნდა დავაკვირდეთ მცენარეს, მაგრამ თუ ფოთლები კარგ მდგომარეობაში, ორქიდეა კარგად არის და ფოთლების მოწყენისა და გაფუჭების მიზეზი, როგორც ავთქვი, არის სამი ძირითადი თემის დარღვევის შედეგი: ტემპერატურა, სინათლე და მორწყვა. ან ზედმეტი, ან ნაკლები. დავაკვირდეთ. როგორც კი დავინახავთ, რომ ჩვენს ორქიდეებს რაღაც მოსწონთ, ალბათ სასურველია სტაბილურად ასე მოვაპროვოთ. ჩემ შემთხვევაში, თუ სხვა ორქიდეებს ესე სტაბილურად რაღაცები მოსწონთ, აღმოჩნდა ერთ-ერთი, რომელზეც, ნუ, ამ ვიდეოში არაერთხელ ვისაუბრე და ზუსტად ამ ვიდეოს ჩაწერის მიზეზი ის ორქიდეა გახდა, ჩემი ულამაზესი ბიგლიბი. აი ხო, ხედავთ ჩემს ორქიდეას, ნაფერებს. ვიყიდე რომ გამეკეთებინა რეაბილიტაცია, გაიარა რეაბილიტაცია, კარგად გრძნობდა თავს, მაგრამ აი ერთიან მიდგომის შემთხვევაში აი ესეთი ეფექტი გამოიღო. ეხლა თქვენ ხედავთ ამ ფოტოს გადაჭრის, ამ ორქიდეის გადარგვის შესახებ ვიდეო მაქვს, რა თქმა უნდა გადავრგე და ვნახე, რომ ფესვებიც არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაში ჰქონდა. ეს ფოთოლი მაშინვე მოვაჭერი, როდესაც აღმოვაჩინე პრობლემა, მეორე დილას მომიწია ამ ფოთლის მოჭრა და ეხლა მოვაჭრი ალბათ სამწუხაროდ მომიწევს აი ამ ფოთლის მოჭრა. შეხედეთ, როგორი ეფექტი აქვს. თითქოს მოიხარშა. აი და ხელის შეხებაზე იგრძნობა წყლულები. დილას ეს ფოთოლი იყო ოდნავ დაწყლულებული, ეხლა არის მთლიანად დაწყლულებული. რაც მე მახარებს და იმეც მისახავს, რომ ყელი არის ჯამთელი, შეხედეთ, აი დაწყლულება ეწყება ამ ადგილიდან. არ ვიცი, რისი შედეგი შეიძლება ეს ყოფილიყო. პირველი, ალბათ ზედმეტი მოუწია კვება, იმიტომ რომ სტიმულატორით დავამუშავე იმ დღეს. მეორე, ზედმეტი მოუწია ტენი, იმიტომ რომ წვიმიანი ამინდი იყო. მესამე, პრობლემა ჰქონდა ფესვებში და ორქიდეა იყო ჩარგული ტორფში. და მეოთხე, ტემპერატურის რყევა დიდი არ იყო, მაგრამ საგრძნობი როგორც ჩანს იყო. ანუ თუ მე სხვა ორქიდეებში შემიძლია ამაღად თქვა, რომ მათ ყველაფერი მოსწონთ, ამ ორქიდეას რა თქმა უნდა ფაქტის სახეზე არ მოეწონა და მომიწევს ამ ფოთლის მოჭრა. რა თქმა უნდა, მაგადელი მაქვს დამუშავებული და ეხლა მე ვეცდები აი ესე მოვაჭრა ის ადგილები და სულ დავამახინჯო ეს მცენარე, რაც ძალიან გულს მტკენს. მოვაჭრა ეს ადგილები, რომელიც არის გაფუჭებული. აი ესე. აი ესე. გადაჭრილ ადგილს ვამუშავებ. შესაძლებელია ნახშირით და შესაძლებელია ბრილიანტის მწვანეთი. მე ამ ჯერზე არჩევანს შევაჩერებ ბრილიანტის მწვანეზე და ისე დავამუშავებ გადაჭრის ადგილს. მე მინდა წარმოგიდგინოთ აი ფოთოლი, როგორ მდგომარეობაშია. აი ეს არის სინათლეზე და ჩანს ის ადგილი და ეფექტი, რამაც გამოიწვია ფოთლის ფუჭება. ალბათ, ნუ, ამბობენ, რომ ეს არ არის რაიმე ვირუსული და ბაქტერიული დაავადება, ეს არის უბრალოდ არასწორი სამწუხაროდ არასწორი მოვლის შედეგი, ზემოვლის შედეგი, როგორც ჩანს. შეიძლება თუ არა ფოთლების სიმყარის აღდგენა? რა თქმა უნდა, შეიძლება. პირველი და უებარი საშუალება არის კარვის მჟავის ხსნარი, ამის შესახებ ვიდეო არსებობს ჩემს არხზე და ზედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ ლინკი და სხვა და სხვა მცენარეული საშუალებები, მათ შორის სტიმულატორები, რომლითაც შესაძლებელია ფოთლების დამუშავება. რაც შეეხება კარვის მჟავის დამუშავებას, აქაც უნდა დავამუშავოთ ისე, რომ თუ ჩვენ შემთხვევაში გვაქვს სიმშრალე, ანუ მორწყვის რეჟიმი დაერვა, სიმშრალის მიმართულებით დაგვავიწყდა მორწყვა და ფოთოლს სჭირდება დამუშავება და კარვის მჟავა ნამდვილად ეფექტური საშუალება, მაშინ უნდა ვიყოთ ფრთხილად, იმიტომ რომ კარვის მჟავას ბუნებრივია წყალში ვაზავებ და ზედმეტი ტენიც ასევე იწვევს ორქიდეის ფოთლის სტრუქტურისა და სიმყარის დარღვევას. ასე რომ გადახრა ცუდია როგორც მეტობისაკენ, ასევე ნაკლებობისაკენ. ანუ როგორც ავთქვით, მექანიკური დაზიანებების ძირითადი სახეობები: მტრევა,
და წყლულების გაჩენა გამოწვეულია თუ არ ჩავთვლით ჩვენ იმას, რომ შეიძლება შემთხვევით ორქიდეა დაგვიზიანდეს, გადმოგვივარდეს და გაგვიწყდეს, ძირითადად გამოწვეულია სამი ძირითადი კომპონენტის დარღვევით. ეს არის მისი მორწყვა, ტემპერატურა და სინათლე. ორივე შემთხვევაში, მეტობის შემთხვევაშიც და ნაკლებობის შემთხვევაშიც, ორქიდეა თითქმის ერთნაირად რეაგირებს. ეხლა მინდა გაჩვენოთ ფოთლების გაფუჭების სხვა შემთხვევაც. ეს არის ჩემი ინკუბატორი, სადაც ორქიდეები გადიან რეაბილიტაციას ფაგნუმზე, ველოდებით ფესვების გაზრდას და ერთ-ერთი ორქიდეა, რომელსაც გამოხატულად აქვს გაფუჭებული ფოთლები. ახლა წარმოგიდგენთ ამ ორქიდეას ახლოდან. ნაშვილები ორქიდეა, გაიზარდა ეს პატარა ფოთოლი, აპირებს ფესვის გამოზრდას, ახლა ეს არის დამუშავებული და იმედია მალე რეალურ შედეგს მომცემს. და აი ეს ორი აბსოლუტურად გამომშრალი და გაფუჭებული ფოთოლი. ვინაიდან ორქიდეას არ აქვს ფესვები და მსგავსი ეფექტი აქვს ხოლმე ზოგჯერ ფესვიან ორქიდეასაც, აი ესეთ მთელ საკვებ ნივთიერებას რა კი იღებს ფოთლებიდან, აი ესეთ მდგომარეობაშია. ეს ფოთლები ბუნებრივია გაშრება, გახმება და მოძრება. მე უბრალოდ არ ვაჩქარებ მათ მოძრობას, იმიტომ რომ ორქიდეამ თვითონ უკეთესად იცის რა და როგორ ჯობია. ეს არის ზუსტად აი თავის დროზე არასწორის მოვლის შედეგები. თუ არ ცდები კონდენციონერთან იდგა ეს ორქიდეა, ულამაზესი სამი დატოტვილი საყვავილე ღერო ქონდა და ნუ მოკლედ გულსახარებდა. მაგრამ აი ახლა ამ მდგომარეობაშია, მე ყველანაირად ვცდილობ რომ გავატარო რეაბილიტაცია, თუმცაღა მაინდამაინც კარგად არ მომყვება და აი ეს არის მისი ფოთლები. გამომშრალი, ატროფირებული, დამჭკნარი, სტრუქტურა დაკარგული და არც ფსინავს. რაც შეეხება იმ პატარა ფოთლს, რა თქმა უნდა უკეთეს მდგომარეობაშია, მაგრამ თუ არ გვეშველა და ფესვთა სისტემა არ გამოჯანსაღდა, არ ვიცი, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს არის კიდე ფოთლების ფუჭების, მაშინ როდესაც ფესვები ცუდ მდგომარეობაშია, საკვებ ნივთიერებას იღებს ფოთლებიდან, სკდება, იჭმუჭნება და რაღაცნაირი ხავიან სტრუქტურას ღებულობს. ახლა მე ამ ორქიდეას თავის ადგილზე დავაბრუნებ, სადაც ველოდებით ფესვების გამოზრდას. კიდევ ერთი ორქიდეა დაზიანებული ფოთლით, ესეც ნაშვილები ორქიდეა. ეს არის ბნელ ადგილზე, შეხედეთ როგორი გრძელია, გამწვანდა, როცა ვიშვილე იყო მუქი მოყავისფრო მოწითალო ფერის, ბნელ ადგილზე ყოფნის შედეგი. ფოთოლი გრძელდება და მუქდება. დამუქების ეფექტს ახლა მე თქვენ ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ მიიღო მწვანე ფორმა. აი აქვს ახალი ამოზრდილი ფოთოლი, მე იმედით სულ ვგმულობ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ანუ ფოთლის გაფუჭების კიდევ ერთი მიზეზი შეიძლება იყოს არასათანადო განათება და არასათანადო ტემპერატურა. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ჩვენ განათებასთან. სხვა ორქიდეაც მაქვს, მე ნაშვილები ზუსტად იგივე ეფექტი იყო, რაღაც ფოთლები აქვს გრძელი, შემდეგ უკვე ახალი ფოთლი რა მოიღო, ეს უკვე არის მრგვალი. კიდევ რა მინდა გაჩვენოთ? აი ეს მაგალითად. რა შეეხება ამ ფოთოლს, ეს არის ალბათ პირველი პატარა ჩითილიკოს ფოთოლი. დროთა განმავლობაში ეს ფოთოლი გაყვითლდება და მერე ხელის ნაზი შეხებით მოძრობა. ეს არის ბუნებრივი პროცესი. ორქიდეა მოსვენების წინ, როგორც წესი, იძრებს ხოლმე ერთ ფოთოლს. ჯერ ამ ლამაზმას მოსვენების არაფერი ეტყობა, მაგრამ ეს ფოთოლი გაფუჭებული არ არის. რა მინდა კიდევ გითხრათ ამასთან დაკავშირებით? როგორც წესი, ორქიდეა ბუნებრივი წესით იშრობს ხოლმე ქვედა ფოთლებს. დააკვირდით, თუ გაშრობა დაიწყო ქვედა ერთმა, უკიდურეს შემთხვევაში ორმა ფოთოლმა შეიძლება განგაშის ზარები არ შემოვკრათ. მაგრამ თუ გაფუჭება დაიწყო სხვა ფოთოლმა, ესე იგი რაღაცაში გვაქვს საქმე. ეს ახლა მაღაზიიდან მომკვიდრობით მერგო, ეს ნაჭრები შეიძლება იყოს ზედმეტი მორწყვის ან სიბნელის ნიშანი. ანუ როდესაც ფოთოლი კარგავს თავის სტრუქტურას, აი შეხედეთ ახლა ეს ახალი როგორი პრიალაა, ეს მაღაზიის ფოთოლი. როდესაც ფოთოლი კარგავს თავის სტრუქტურას, ესე იგი ორქიდეას რაღაც უჭირს. ეს შეიძლება იყოს დროებითი პროცესი ან შეიძლება იყოს მუდმივი და შეუქცევადი. მაშინ როდესაც საქმე გვაქვს სხვა მექანიკურ დაზიანებასთან და მე ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი ორქიდეა, რომელიც სამწუხაროდ
ზემოდან გადმოვარდა, მაშინ მას მოტყდა საყვავილე ღელო და როგორც ხედავთ, ერთი ფოთოლი აქვს აქ გაბზარული და ეს მოტყდა. ამ შემთხვევაში რა კი იყო ჩვეულებრივი მექანიკური დაზიანება, მე ნახშირი დავამუშავე და ეს აღმოჩნდა საკმარისი. ძალიან ცუდი რომ გადატყდა, მაგრამ როგორც ხედავთ, დროზე მეხსეული, ოპერატიული მოქმედების შედეგად ფოთოლი არ გაფუჭებულა, ის რომელიც გაიბზარა, თავის ფუნქციას ასრულებს და ეს ფოთოლი უბრალოდ აი ესეთ ფორმაში დარჩა. სხვა ყველაფერი დანარჩენი ამ შემთხვევაში ორქიდეას ჩვეულებრივად მიმდინარეობს. ანუ უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც ჩვენ გვაქვს მექანიკური დაზიანება, მაშინ გადატეხვის ადგილები აუცილებლად უნდა დაუმუშაოთ ან ნახშირით, ან პერეკისით და ან ბრილიანტის მწვანეთი. კიდევ ერთი ორქიდეა, რომელიც ასევე მექანიკური დაზიანებებით არის ჩემთან მოხვედრილი, აი ეს არის, ისიც მაღლიდან გადმოვარდნილა, მოტეხილი აქვს ფოთოლი, მაგრამ არ მოვაჭერი, ასევე ნოყიერად დავუმუშავე ნახშირით და როგორც ხედავთ, ისე მწვანეა, მართალი არ იზრდება, მაგრამ თავის ფუნქციას ასრულებს. თუ გადატყდა, გადმოვარდნით ან ისე სხვანაირად, არ ვაჭრით, ვამუშავებთ გადატეხვის ღია ადგილებს უბრალოდ. ან საფთიაქო ნახშირით, ან წყალბადის ზეჟანგით, ეს არის პერეკისი, ან ბრილიანტის მწვანეთი, ზილიონკა. ეს სამი რამ ამ შემთხვევაში არის პირველი დახმარების, ესე რომ ვთქვათ, აუცილებელი საშუალებები. მექანიკური დაზიანების შემთხვევას მიეკუთვნება ასევე მზის და სითბური დამწრობა. მე ახლა საბედნიეროდ ესეთი შემთხვევა არ მაქვს, ფოტოს დავრთავ. ეს არის მექანიკური დამწრობა, მზისა და სითბური დამწრობა. თითქმის ერთი და იგივე ფორმა აქვს ხოლმე. ამ შემთხვევაში შეიძლება ფოთოლი გაყვითლდეს და გაუჩნდეს წყლულები. სასურველია, რომ ეს ადგილი დავუმუშაოთ, ისე სამი აუცილებელი საშუალებით, რომელსაც ბევრჯერ გავიმეორებ, საფთიაქო ნახშირი, საფთიაქო პერეკისი და საფთიაქო ზილიონკა. ამათ თავის სამედიცინო დასახელებები აქვს და პერიოდულად ხან ერთს ვიტყვი და ხან მეორეს. ანუ მზისა და სითბური დამწრობის შემთხვევაში, მაშინ როდესაც ირღვევა ტემპერატურული რეჟიმი და განათების რეჟიმი, ორქიდეის ფოთოლი რეაგირებს. რა მოვიმოქმედოთ, როცა ორქიდეას ებზარება ფოთოლი? ესეც მექანიკური დაზიანების ერთ-ერთი სახეობა, არ ვიცი ზედან მოვიდა ეს ბზარი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც სამი საშუალებიდან ერთ-ერთს ვიყენებთ. ჭრილობის დამუშავება აუცილებელია, იმიტომ რომ არ მოხდეს ამ ჭრილობაში ბაქტერიების და სხვადასხვა მავნე მწერების შეღწევა, რომ შემდეგ ეს დაავადება არ გადაიზარდოს მეორე ტიპის დაავადებაში, ვირუსულ ბაქტერიულ პარაზიტულ დაავადებაში. მეორე დაავადებაზე მე დავამუშავე ვიდეოს და ასევე დავდებ თქვენ, უბრალოდ გამოიწერეთ ჩემი არხი. მხოლოდ ერთხელ არის საჭირო, დააჭიროთ წითელ სიტყვას ქვედა მარჯვენა კუთხეში და თქვენ იქნებით საქმის ყურში ორქიდეების ფოთლების დაავადებების შესახებ. მექანიკური დაზიანების ფორმა ასევე, რომელიც მორწყვის და შენახვის პირობების ცვალებადობასთან არის დაკავშირებული, ესეთი ფოთლის მორბილება. ფოთოლი შეიძლება მორბილდეს როგორც ზედმეტი მორწყვით, ასევე წყლის უკმარისობით და როგორც ტემპერატურის, მაღალი ტემპერატურის გამო, ასევე დაბალი ტემპერატურის გამო. უცნაურია, მაგრამ როდესაც ჩვენ სცენარეს ესეთი რეაქცია აქვს, მაშინვე მიხვდებით, რადგან ჩვენ გრძნობთ ამ ტემპერატურის თემებს, მიხვდებით, რომ საქმე გვაქვს მოვლის პირობების დარღვევასთან. ფოთოლი აუცილებლად უნდა იყოს ჯამთელი, რადგან ისიც მონაწილეობს ორქიდეის არსებობაში და ფოთლის სტრუქტურის შეცვლა და სტრუქტურის შეცვლაში მე ახლა მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი ჩემი ორქიდეა, რომელიც აი ესეთ, ალბათ თქვენ იცნობთ. აი ეს არის მისი სტრუქტურის შეცვლა. ფოთოლმა დაკარგა ერთგვაროვნება და თითებზე იგრძნობა რელიეფი და ეს თქოს რაღაცნაირად ზოლები შეიძინა. ფოთლის სიმყარეს ძალიან უცნაური სახელი ჰქვია, ტურგორი, თუ ტურგორი, ქართული შესატყვისი არ ვიცი მე ზუსტად, და ვარქვათ ამას უბრალოდ სიმყარე. ესე იგი ფოთოლს სიმყარე აკლია, ორქიდეა მოიწყინა, ეს არის უკვე განგაშის ნიშნები, უნდა შემოვარდღათ. ასევე იცის ხოლმე ორქიდეა მექანიკურ დაზიანებებში ესევე ფოთლის დამრგვალება და ამას მიაწერენ ხოლმე სინათლის ნაკლებობას. მე უბრალოდ ახლა სამწუხაროდ, საბედნიეროდ, უბრალოდ ესეთი შემთხვევა არ მაქვს. ანუ აი ესეთ ფოთოლი, ეს რაღაცნაირად ემრგვალება და მიმართულებას იღებს მზის სინათლის მექანიკური
დაავადების ერთ-ერთი მიზეზი, ფოთლების და შესაბამისად ყელის დაავადების ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება აღმოჩნდეს ზედმეტი კვება და სასუქების გადამეტებული დოზირება. და აკვირდით ჩემო მეგობრებო, როდესაც კი მოიხმართ მსგავს საშუალებებს, ამას შეიძლება გამოიწვიოს ორქიდეის დამწვრობა, რომელიც თავისი ვიზუალით ძალიან გავს სითბოსა და ტემპერატურის დამწვრობას და ზუსტად იგივე მოქმედება უკვე ამ შემთხვევაში არ გამოგვა გება მოგვიწევს რაღაც პერიოდის განმავლობაში სასუქების განვაში მშილოდ ჩვენი მცენარე, რომ მოხდეს მისი გამოჯანსაღების პროცესი. ზოგადად სასუქების დამწრობა საკმაოდ სერიოზული თემაა, მინდა ვთქვა, და ეს არის ჩემი ერთ-ერთი სამწუხარო გამოცდილების მიზეზიც. ზედმეტი მორწყვის შედეგი შეიძლება გახდეს ფოთლის ძირის, ეგრეთ წოდებული ამ ადგილის ორქიდეის ყელის გაფუჭების მიზეზიც. ამ შემთხვევაში ეს ადგილები ანუ შავდება, ანუ ყვითლდება. ესეც საკმაოდ ესეთი ცუდი თემაა, შეიძლება იყოს მექანიკური დაზიანების რუბრიკიდან, მაგრამ თუ დროზე არ მივხედავთ, ეგრე ვითარდება ვირუსულ ბაქტერიული დაავადებები და დაავადებულ ადგილზე ცელდებიან სხვადასხვა ტიპის პარაზიტები. ამ შემთხვევაში შესვაკეთებთ სტერილური იარაღით, ვცდილობთ, რომ ესე ჩამოფხიკოთ ეს ზედაპირი და როდესაც ესე დაავადებასთან გვაქვს საქმე, მაშინ უკვე ალბათ ვეღარ გუშველის ჩვენ სააფთიაქო ნახშირი და სასურველია ჯერ თუნდაც დავამუშაოთ პერეკისით ეს ადგილი და ამოშუშხუნდება პრობლემატურ ადგილს გამოასუფთავებს და შემდეგ უკვე ბრილიანტის მწვანეთი მოვახდინოთ ამ ადგილების დამუშავება. ბრილიანტის მწვანე ბუნებრივია, მოწვავს, აი მაგალითად ეს რო იყოს ახლა ეს პრობლემური ადგილი მოწვავს, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ პლუს ამას პრევენციას გაუკეთებს გავრცელებას ამ სხვადასხვა დაავადებებისაც. თუ მაინც მოხდა და აღმოჩნდა ესე, რომ ჩვენი ფოთოლი დაზიანდა ზედმეტი მორწყვის, ზედმეტი ყურადღების გამო, ანუ ძალიან ბევრია მასში ტენი, მცენარეში მთლიანად ტენი, მაშინ ჩვენი სხვადასხვა გვჩენია, რომ მოვათავსოთ მეტნაკლებად ნათელ და შრალ ადგილზე, რომ შეძლოს ამ სახით რეაბილიტაცია და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ამ შემთხვევაში არ მიიღოს ზედმეტი ტენი, რადგან განაგრძობს გაფუჭებას. ეხლა ხუთი ფოთოლიდან ორი ცალი შერჩა, ძალიან ცუდი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ გადარჩება და ჩემთვისაც ეს იქნება გაკვეთილი. და რას გავაკეთებ შემდეგში? შემდეგში თუ ყველა სხვა დანარჩენ ორქიდეას გავიტან, მორწყავ, გამოკვებავ, ბიგლიპს ვეცდები, რომ უფრო ნაკლებად შევეხო და უფრო ნაკლებად შევაწუხო. ეს იქნება ის გამოცდილება, რომელსაც მე მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთი რეალური შემთხვევიდან მივიღებდი. რაც არ ნაწამეკითხა, მაინც ვერ მიხვდებოდი, რომ თქვათ, რამდენი ორქიდეა, ბევრი ორქიდეიდან ერთ-ერთს დაემართებოდა ესეთი რა, ანუ ზედმეტი სიყვარულით და პატრონობით დაურბილდებოდა და გაუფუჭდებოდა ფოთლები. კარგია, რომ დროზე შევამჩნია. წინააღმდეგ შემთხვევაში მთელი მცენარე დაიღუპებოდა. მექანიკურ დაზიანებებთან დაკავშირებით ალბათ აქ დავამთავრებ. შემდეგ ვიდეოში დეტალურად შევისწავლი საკითხს და იმედია, რომ ეს ესე არ იქნება, მაგრამ თუ მაინც ვიზუალური შემთხვევები მომიწია, რომ გაჩვენებთ აუცილებლად, ეს არის უკვე ვირუსული, ინფექციური და პარაზიტული დაავადებები. ანუ ყველა ეს დაავადება, რომელიც ფოთოლს შეიძლება დაემართოს და რომელიც არის არა მექანიკური გზით. ჩემო მეგობრებო, თქვენ იზღა დაგჩენიათ, გამოიწეროთ ეს არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში ერთადერთხელ დააჭიროთ წითელ სიტყვას ნებისმიერ ენაზე, რომელიც თქვენთან არის YouTube-ზე და მიკომენტარეთ, გამიზერა თქვენი გამოცდილება ფოთლების მექანიკურ დაზიანებებთან დაკავშირებით, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ასე სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.